Sabzolo da sadazvervo, upiloto sapreni aparatebis satesto prenara, mahasiateblebit gamoircheva, upiloto sapreni aparatebit detalebit kronikashi. ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეის პრეზიდენტის არჩევა, ოპოზიციის ბრალდებები და მმართველი გუნდის შეფასება რამდენიმე წუთში. მოგესალმებით, ეთერშია ქრონიკა, მე კეთი ქაშაკაშვილი ვარ, გაგაცნობთ ახალ ალბებს, რომელსაც სტუმრებთან ერთად ნატამ ახვილაძე შეაჯავებს. Დასრულეთ პოლარიზაცია, ვინ როგორ გაიგო ევროპელი პოლიტიკოსების გზავნილი. ჩვენი სტუმრები გადაცემის მეორე ნაწილში იქნებიან პოლიტიკური გაერთიანება გირჩის ლიდერი იაგო ხვიჩია და საპარლამენტო უმრავლესობის წევრი რატი იონათამიშვილი. Საბრძოლო და სადაზვერო უპილოტო საფრენი აპარატების სატესტო ფრენა გრძანისის სასროლეთზე, ვორმეითისა და ფლაიაის სადემონსტრაციო ფრენას პრემიერი, თავდაცვისა და შინაგან საქმეთა მინისტრები დაესწრნენ. უპილოტო საფრენი აპარატები ტექნოლოგიურად გამორჩეულია, ფლაიაი შექმნილია ყველა კლიმატურ ზონაში მაღალი სიზუსტის ამოცანების შესასრულებლად, რაც შეეხება მეორე საფრენ აპარატს, ვორმეით საბრძოლო ბარაჟირებადი უპილოტო საფრენი აპარატია, რომელსაც აქვს დადასტურებული ეფექტიანობა და განადგურების მაღალი სიზუსტი. Aparați actiuri de iqeneben როგორც პოლონეთის არმიაში, ასევე ნატოს წევრ და სხვა არაწევრ სახელმწიფოებში. ქართულ-პოლონური საწარმოს მიზანი უპილოტო საფრენი აპარატების აწყობა, საწარმო წელიწადში ასეულობით დრონის წარმოებას შეძლებს. Ამ ეტაპზე კომპანია Wormate-ისა და Fly-Eyes უპილოტო საფრენი აპარატების ასაწყობი ხაზის გამართვის პროცედურებს უზრუნველყოფს. ქართულ-პოლონური საწარმოს მიერ წარმოებული უპილოტო საფრენი აპარატების სატესტო ჩვენების შემდეგ პრემიერმა თავდაცვისა და შინაგან საქმეთა მინისტრებთან ერთად წვრთნისა და სამხედრო განათლების სარდლობის მხარდამჭერ ცენტრ გრძანისის ახალ სასადილოში ჯარისკაცებთან ერთად ისადილა. But if you want to change the position, oh, you just correct the target. Okay. Put it in the middle. Gargia. Să-și mai iei să dezură drone, promiteți un tentav de șef, că o ați fost frumos, să sam la fel de trei, să te sigale. Să sam să acabă. Am să fie să se Să dezvoltăm. Să dezvoltăm. Ați cumva rețelele naționale sunt și lițotiere. Să nu se dezvolte. Da, și vă rog. Da, și vă rog. Udiți de uite, nu se armă. Apoi și ce am văzut. Este răceheu să dezvoltăm. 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 Să România. Este spun. Ramneri bu. Ata sobi bu de ba sam. E xaraci că mami sarmoi bas. Rudi suiți că mami sarmoi. Igive droe. Igive. Jam și țelița și atas țelița. Moțuloba guau. Ramneri la peri. Moțalin gar. E xada prinos să da. ეს გადაცემს კოორდინირეთ. შეუძლია ეს? სადაზვერვოს შეუძლია ამის მართვაც. როგორ უშვებნარი გამშვებია მას? კი, გამშვებია და სამიზნეზე თავზე. ნამდვილმეტოვე წარმოების ანტიდრონები, გამოირჩევა კომფორტით, ანუ მსუბუქი წონით, მაღალი სიმძლავრით. Არის ხარისხის ხელსაწყობად, რისხის ხელსაწყობად. შეუძლია 4700-ზე ამოაჩქაროს ადამიანი. ჩვენ უპილოტო საფრენ აპარატების წარმოებას ვიწყებთ საქართველოში. Ჩვენ დღეს ვიხილეთ ორი სახის საფრენი აპარატი, ერთი არის სადაზვერო, ეგრეთ წოდებული Fly-Eye და მეორე კამიკაძის ტიპის საფრენი საშუალება. ჩვენ დღეს სატესტო ფრენები განვახორციელეთ და აპრილის თვეში უკვე დავიწყებთ მასიურ წარმოებას აღნიშნულ კომპანიასთან ერთად. ასევე ჩვენ დღეს გამოფენილი გვაქვს ის საშუალებები, სადაზვერო თუ სხვა საშუალებები, რომელიც თავდაცვის ძალებმა მიიღო 2022 წლის განმავლობაში და ასევე მინდა აღვნიშნო, რომ 22 წლის ბოლოს და 2023 წლის დასაწყისში ჩვენ დავდეთ შეიარაღების საშუალებების შესყიდვის ძალიან მნიშვნელოვანი ხელშეკრულებები. დინიგოქსის ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეის პრეზიდენტად მეორე ვადით არჩევის შემდეგ ოპოზიციის ნაწილი მის პრორუსულობაზე ალაპარაკდა. ნაციონალური მოძრაობა და მისი პარტნიორი პარტიები ამბობენ, რომ გოქსის არჩევით მოსკოვის დავალება შესრულდა. ეს იმ ფონზე, როდესაც დინიგოქსმა 175 ხმა მიიღო, ხოლო მისმა კონკურენტმა, უკრაინელმა კანდიდატმა 44. ლევან იოსელიანი, რომელმაც ხმა დინიგოქს მისცა არსებულ ვითარებას კომიკურს უწოდებს და ამბობს, რომ მისმა კოლეგებმა უცხოელ პარტნიორებს შეურაცხყოფა მიაყენეს. რადიკალური ოპოზიციის ბრალდებების პარალელურად დინიგოქსთან თანამშრომლობს ფრაქცია ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარე. ხატია დეკანოიძე განმარტავს, რომ დინიგოქსზე კითხვის ნიშნები წარსულში იყო. დეკანოიძე მხარი უკრაინელ კანდიდატს ალექსანდრ მერეშკოს დაუჭირა. ბრალდებებს აბსურდულს უწოდებს მართველი გუნდი, ქართულმა ოცნებამ კიდევ ერთხელ განმარტა, რატომ დაუჭირა მხარი დინიგოქს და არა უკრაინელ კანდიდატს ალექსანდრ მერეშკომ. ხარს უჭერდა ისეთ გადაწყვეტილებებს, რომლებიც ეწინააღმდეგებოდა საქართველოს ეროვნულ ინტერესებს. მათი თვითმიზანია ანტიდასალური, ანტიევროპული რიტორიკის წარმოება. ყველამ ძალიან კარგად იცის თუ რა პოზიციები აქვს დინიგოქს და აქედან გამომდინარე არავითარი საფუძველი არ ქონდა ამ თავდასხმას. თქვენ ნახეთ, რომ ყველა მხარდამჭერი ამ კანდიდატურის მოხსენებული იქნა როგორც კრემლის სასწრაფო გეგმების თანამზრახველი, რაც არის აბსურდი, მით უმეტეს იმის გათვალისწინებით, რომ დინიგოქსის კანდიდატურას ხარი დაუჭირა ასამბლეის წევრთა 80%-ზე მეტმა. ისინი ეწინააღმდეგებიან ყველაფერს, მიუხედავად იმისა, ეს ევროპული ინსტიტუტები იქნება, ევროპული ორგანიზაციები იქნება, თუ ეს არ არის მათ სამსახურში, ნაციონალური მოძრაობის და არ ემსახურება მათ ინტერესებს. ყველა მოვლენა რომელიც ვითარდება და რომელშიც მონაწილეობას იღებს საქართველო, მათის ხრიდან ხდება პოლიტიკური სპეკულირების საკითხი. ბატონი აკომინაშვილი, რომელმაც აი აქ ამ დარბაზში მხარი დაუჭირა რეზოლუციას, საკუთარი ქვეყანა დაადანაშაულა ომის დაწყებაში, უბრალოდ სირცხვილია და ცინიზმია, როდესაც ისინი დღეს დინიგოქსს აკრიტიკებენ. მათ გააკეთეს რუსული საქმე საქართველოში. მე მუშაობ ბატონ გოქსთან, ჩვენ ასე ვთქვათ ძალიან ბევრი ასე ვთქვათ საინტერესო განხილვები ქონია. არსებობდა ასე ვთქვათ საქართველოსთან მიმართებაში საკითხები და კითხვები. ყველას დაურეკა რუსეთმა და უთხრა, რომ დინიგოქს დაიჭირეს ხო სისულელეა უბრალოდ. ყველა შესაძლებლობას ცდილობენ, რომ გამოიყენონ საკუთარი პარტიული რაღაც ინტერესისთვის. უბრალოდ ხანდახან ეს ძალიან კომიკურ ფორმებს იღებს ხოლმე. და ეს ის შემთხვევა, როცა მართლა კომიკური ფორმა მიიღო. უმრავლესობის წევრებს და ოპოზიციის ნაწილს არ გაკვირვებია სამხარაულის დასკვნა, რომლის მიხედვითაც მიხეილ სააკაშვილისთვის ემპათიის მიერ დასმული დიაგნოზები არ არის სარწმუნო და უტყუარი. მათი თქმით, მარიამ ჯიშკარიანის ცენტრის მიერ გამოქვეყნებულ დასკვნებთან დაკავშირებით კითხვები აქამდეც ჰქონდათ. ექსპერტიზის ეროვნული ბიუროს დასკვნა სასამართლოს წარედგინება. სამხარაულის ექსპერტიზის ბიუროს დასკვნა არ მჭირდებოდა იმისთვის, რომ ეჭვმეპარებოდეს ემპათიის დასკვნებში. სხვადასხვაც მითქოს, გავიხსენოთ ყველამ შაქარაშვილის საქმე, ბაჩელეიშვილის საქმე გავიხსენოთ და გავიხსენოთ თუ რას ამბობდა მაშინ ემპათია და მისი ხელმძღვანელი. ეს იყო პირდაპირ სიყალბე, რაც მაშინ გვესმოდა ჩვენ. თავისთავად ნდობა ამ ორგანიზაციის მიმართ ზოგადად არ მაქვს. თუ კი დასკვნა მაღალი დონის ავტორიტეტული ექსპერტიზის არის ის, რომ ემპათია აკეთებს თავის შეფასებებს სამედიცინო დარგში, რომელიც არ ეფუძნება იმ მონაცემებს, რომლითაც შეიძლება ეს დასკვნები გაკეთდეს, რასაკვირველია პირდაპირ შეიძლება დაარქვა ამ ორგანიზაციას მხარე და ამ შემთხვევაში კონკრეტული პოლიტიკური პლატფორმაზე მყოფი მხარე. ჩვენ გვახსოვს ემპათიის ექიმების გამოსვლებიც, მათ შორის, რომლებიც საუბრობდნენ სააკაშვილის მომაკვდინებელ დაავადებაზე, ისეთ დაავადებაზე, რომელიც საქართველოში არ იკურნება, რომ ის ვერ დადის და ასე შემდგომ. რამდენიმე დღეში საჯაროდ სააკაშვილს ხედავდნენ, როგორ ეწეოდა სიგარეტს, ალკოჰოლს იღებდა, მათივე ექსპერტის დასკვნით, ასევე ეჭხუბებოდა ექიმებს. თავიდანვე რომ გავრცელდა, რაც 3000 გვერდიანი დასკვნა, უკვე რაღაცნაირი არასერიოზულობის თავაზრდება ქონდა, იმიტომ რომ ადამიანს თუ რამე ჭირს, რა ვიცი, დაწერთ ერთ გვერდზე, მე რო წავიკითხავ, რომ გავიგო. Როდესაც ეს 3000 გვერდზე წერ, ესე იგი, არ გინდა პირდაპირ თქვა რა იპოვე. გაეროს კვლევის მიხედვით საქართველოში ეკონომიკური ზრდის შეფასება და პროგნოზი გაზრდილია კერძოდ გაეროს შეფასებით 2022 წელს საქართველოს ეკონომიკა ნაცვლად წინა ანგარიში ნავარაუდევი 4.4%-ისა 10.8%-ით იზრდება. 2023 წლის ეკონომიკური ზრდა კი 5.2%-ის დონეზე იქნება, მაშინ როცა წინა პროგნოზი 4% იყო. ამ მონაცემების შესახებ საუბარია გაეროს 2023 წლის ანგარიში, რომელიც მსოფლიო ეკონომიკურ მდგომარეობას და პერსპექტივებს ეხება. ანგარიშის ერთი ნაწილი გლობალური ეკონომიკური შოკის გაანალიზებას ეძღვნება. Ანგარიშის თანახმად საქართველო მოწინავეა ეკონომიკური ზრდის მაჩვენებლით, როგორც რეგიონის, ასევე ევროპის ქვეყნებს შორის, ხოლო გარდამავალი ეკონომიკის ქვეყნებს შორის ერთ-ერთი ლიდერია. უნდა აღინიშნოს, რომ ყოველივე ზემოაღნიშნული მათ შორის განპირობებულია იმ ახალი შესაძლებლობების ეფექტიანად გამოყენებით, რაც საქართველოს თავრობა იყენებს და ასევე იმ ნაბიჯებით და იმ გონივრული ეკონომიკური პოლიტიკით, რაც საქართველოს თავრობა ახორციელებს. იქნება ეს მცირე და საშუალო ბიზნესის კონკურენტუნარიანობის მხარდაჭერა, ტურიზმის სტიმულირება, მსხვილი ინფრასტრუქტურული პროექტების განხორციელება თუ სტრუქტურული ეკონომიკური რეფორმების კუთხით გადადგმული ნაბიჯები 2022 წლის ანგარიშში ვარაუდობდა 2022 წელს 4.4%-ის დონეზე ეკონომიკურ ზრდას უკვე გამოქვეყნებული პროგნოზის მიხედვით 2022 წელი 10.8%-ია ეკონომიკური ზრდისა საქართველოსთვის, ხოლო 2023 წელი ნაცვლად 4% არის 5.2%. საქართველოს შეუძლია გაცილებით რომ მაღალი ეკონომიკური ზრდა შეთავაზოს მსოფლიოს და აჩვენოს რომ შეგვიძლია კარგად განვითარდეთ მაღალი ეკონომიკური ზრდით, დასაქმების კარგი მაჩვენებლის ჩამოყალიბებით და უმუშევრობის შემცირებით. Კობა ნაყოფიას განცხადებამ მისივე თანაგუნდელები დააბნია. Მართო გუნჩი კი თქვეს, რომ ნაყოფიას განცხადება ისტორიის გადაწერის მცდელობაა. Ნაცნობი მოძრაობის პოლისაბჭოს თავმჯდომარე ვერ იხსენებს ნაცნობი მოძრაობის ხელისუფლებაში ყოფნის პერიოდში ფარული ჩანაწერების გავრცელების ვერც ერთ ფაქტს. ნაყოფიას ამ განცხადების საპასუხოდ მისივე თანაგუნდელები თავის მართლების რეჟიმზე გადავიდნენ. პოლიტიკური წარსულის შეფასებისას კობა ნაყოფიას მეხსიერება დაუწუნეს მართველ გუნდში. ქართული ოცნების შეფასებით ნაცნობი მოძრაობის ხელისუფლებაში ყოფნის პერიოდი სწორედ მოსმენებით და ფარული ჩანაწერებით არის ცნობილი. Წარმოგიდგენთ, ახლა როდესაც ნაციონალური მოძრაობა ხელისუფლებაში იყო და ათასობედურებას აბრალებდნენ, ხო? გაიხსენეთ ერთი რამე ფარული ჩანაწერის გავრცელების ერთი ფაქტი, ან რაღაც, ხო, მომხდარა ეგეთი, ხო? აი თან ეგეთი რაც გავრცელდა ახლა. და ჩვენთვის ეს რაღაც წითელი ხაზია, ხო? ანუ ეს არის ძალიან აი მდაბიო საქციელი, უღირსი, რაც არ შეეფერება ზოგადად ერთიან ნაციონალურ მოძრაობას და მისი გუნდის წევრებს. ადგილი არ არის ეგეთი ადამიანების ჩვენს გვერდში. ცხადია რომ ამ ფარულ ჩანაწერებით რაღაც დამახსოვრდა მათ შორის ნაციონალურ მოძრაობის მმართველობის პერიოდი ჩვენ მოსახლეობას, მაგრამ მე მგონი ეს კერძო შემთხვევაა ზოგადი პრობლემის, თუმცა ნაციონალურ მოძრაობას იცავს და ამაყოს იმითაც არ უნდა დაიცვა და არ უნდა იამაყო. იმის არსებობა თავის შეცდომები აღიარონ და კრიტიკულად გადაიაზრონ რა ხდებოდა ცუდი. იქნება ეს ფარული ჩანაწერები, რომელიც ვიცი როგორ შეიძლება ამ დღეს რომ არ იყო ფარული ჩანაწერები. ზოგადად ტერმინი ფარული ჩანაწერი თუ კი დავფიქრდებით ჩვენს ყოფაში სწორედ ნაციონალური მოძრაობის რეჟიმის დროს შემოვიდა. ეს სახელმწიფოს მხრიდან ადამიანებზე კონტროლი, ადამიანების უკანონო ჩაწერა და ასე შემდეგ, ეს არის ის რაც ნაციონალურ მოძრაობას და მის რეჟიმს განსაკუთრებით ახასიათებდა. ხალხი ყარადებში და მაცივრებში მალავდნენ ტელეფონებს, იმიტომ რომ მათი ტელეფონები ისმინებოდა ჯერ ერთი, ეს ერთი მოცემულობა. მეორე, როგორც კი დაჭირდებოდა სისტემას, რომ ვინმის კომპრომიტირება მოეხდინა, ან მის მიმართ ტალღა ეგორებინა, ეს საზოგადოება ძალიან კარგად ახსოვს. იმთვისაც ქვეყნდებოდა რაღაც გარკვეული ჩანაწერები, ყასრებზე და ყასრებში აღმოჩენილ ჩანაწერებზე და მის შინაარსზე და მის ამაზრზენობაზე და უღირსობაზე ხო საერთოდ ლაპარაკიც არ არის. მორიგი დაპირისპირება ნაციონალურ მოძრაობაში ბრალდების ავტორი ამჯერად გიორგი მუმლაძე, ადრესატი ნიკა მელია. მუმლაძე მელიას ნაციონალურ მოძრაობასა და გიორგი გახარეს პარტიას შორის დაწყებულ თანამშრომლობაში ადანაშაულებს. საუბარია შეთანხმებაზე, რომელიც რამდენიმე საკრებულოს შემთხვევაში მოხდა. მუმლაძე ამბობს, რომ სწორედ ამ გადაწყვეტილებამ ნაციონალური მოძრაობის მხარდამჭერები გააღიზიანა და სწორედ ამ თანამშრომლობის გამო დაკარგა პარტიამ ამომრჩევლის ნდობა. მოძრაობის ორგანიზებით. Როდიონოვი 2 მოგვეულინა იმით, რომ 9 აპრილის შემდეგ პირველად ანტისაოკუპაციო აქცია დარბეულ იქნა საქართველოში. Am ადამიანთან შემდეგ პოლიტიკური ალიანსის შესვლა პირდაპირ არის ანტისახელმწიფოებრი ქმედება. Ძალიან დეტალურად იყო ახსნილი, რომ არ მივეცით ქართულ ოცნებას იმის საშუალება, რომ ბიუჯეტიდან ფულის მოპარვა გაეგრძელებიათ. Შესაბამისად, დღეს იმ საკრებულოში, სადაც ეს კონფიგურაცია მთლიანად ოპოზიცია განაგებს თავარ ბერკეტს. Ეს მოძრაობა განხარიას უწოდებდა თვალთხარიას და ასევე განხარია უწოდებდა ნაცმოძრაობას სისხლიან რეჟიმს. როდესაც ასეთი შეფასებებია ერთი მხრიდან მეორეს მიმართ და მეორე მხრიდან პირველის მიმართ და როცა შემდეგ იკრება კოალიცია, ეს ნიშნავს, რომ ამ პოლიტიკურ ძალებს არ აქვთ ღირებულებები. Ყველაფერი, რაზეც ჩვენ საუბრობდით, ყველაფერს უკვე თავადვე ადასტურებენ და ეს მოტივაცია არის საერთო ჯამში იმ ფლანგის გაძლიერება, რომელზეც არის ნაციონალური მოძრაობა. IBRD-ის მიერ გამოყოფილი სესხით 12 მეტროსადგურის რეაბილიტაცია იგეგმება საკითხს დღეს მხარი თბილისის საკრებულომ დაუჭირა. Პროექტის ფარგლებში, რომელსაც მერია განახორციელებს, ტურნიკეტებს დაამატებენ, რაც მგზავრთა ნაკადის მიმოსვლას გაამარტივებს. Კიდევ ერთი საკითხი, რომელსაც დეპუტატებმა კენჭი უყარეს, საცხოვრებელი ფართების დაკანონება, საკუთრების დამადასტურებელი მოწმობა კიდევ 15 ოჯახს გადაეცემა. Ერთ-ერთი მთავარი ჩვენი გამოწვევა, რა თქმა უნდა, დღესდღეობით არის მეტროსადგურების ის კონფიგურაცია რაც გვაქვს იქიდან გამომდინარე რომ გამტარობა ნაკლებია თქვენ ისეთ რომ ტურნიკეტების პრობლემაა ხშირად იჭედებიან ხოლმე მოქალაქეები როდესაც მეტროში ჩადიან ეს სესხი მოემსახურება ზუსტად იმას რომ მეტრო თბილისში გაცილებით უკეთესი იყოს ვიდრე არის დღეს რაც შეეხება დაკანონებებს წლების შემდეგ როდესაც უკვე ეს ადამიანები დაფუძნდნენ იქ შვილები გაუჩნდათ 10-15-20 წელი გავიდა უნებრივია მათი იქიდან გამოყვანას არავინ არ აპირებს და მუნიციპალიტეტი მზად არის რომ ეს ბინები გადასცეს ამ ადამიანებს. Დღეს ჰოლოკოსტის მსხვერპლთა ხსოვნის საერთაშორისო დღეა, ამ დღესთან დაკავშირებით პრემიერ-მინისტრის სოციალურ ქსელში წერს. Დღეს მთელ საერთაშორისო თანამეგობრობასთან ერთად პატივს მივაგებთ ჰოლოკოსტის მსხვერპლი მილიონობით ადამიანის ნათელ ხსოვნას. Განსაკუთრებულ პატივისცემას გამოვხატავთ მათ მიმართ, ვინც სასწაულებრივად გადაურჩა კაცობრიობის ისტორიის ყველაზე ტრაგიკულ მოვლენას. ამ დღეს კიდევ ერთხელ ვადასტურებთ ჩვენს პასუხისმგებლობას, რომ აღარასდროს დავუშვებთ მსგავსი ტრაგედიის განმეორებას და ვალდებულებას, რომ დაუპირისპირდეთ სიძულვილის ნებისმიერ გამოვლენას. Ვაშინოთ უფრო უსაფრთხო და თავისუფალი მსოფლიო, წერს პრემიერი ირაკლი ღარიბაშვილი. Ჰოლოკოსტის მსხვერპლთა ხსოვნის საერთაშორისო დღესთან დაკავშირებით პარლამენტის ეროვნულ ბიბლიოთეკაში ღონისძიება გაიმართა, მას პარლამენტის თავმჯდომარე, დეპუტატები და დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლები დაესწრნენ. ღონისძიებაზე ჰოლოკოსტის მსხვერპლთა ხსოვნის პატივსაცემად დეპუტატებმა და დიპლომატებმა 6 სანთელი დაანთეს, გაიმართა გამოფენაც, რომელიც ჰოლოკოსტის მსხვერპლი ქალების ხსოვნას მიეძღვნა. Ჩვენ კოლეგებთან ერთად მივაგეთ პატივი ჰოლოკოსტის მსხვერპლებს და მნიშვნელოვანი არის რომ ის რაც მე-20 საუკუნეში მოხდა ის ისტორიული ტრაგედია მსოფლიო ისტორიისა მნიშვნელოვანია რომ არამხოლოდ იქნება ეს საერთაშორისო დღე თუ სხვა ასეთი სახის ღონისძიების აღნიშვნა რომ მნიშვნელოვანი არის რომ ამ ტრაგედიის შესახებ ცნობიერება ყოველდღიურად იყოს ამაღლებული. Ჰოლოკოსტის მსხვერპლთა ხსოვნის საერთაშორისო დღე ძალიან მნიშვნელოვანი დღეა. ჩვენთვის ძალიან დიდი პატივია საქართველოს პარლამენტთან ამ ტიპის თანამშრომლობა, როდესაც პარლამენტის თავმჯდომარე ღონისძიებას დაესწრო და ამ თემაზე ისაუბრა. ეს მნიშვნელოვანი დღე მთელმა კაცობრიობამ ერთად უნდა დააფასოს. ძალენჯიხის 24 საათიანი წყალმომარაგებისთვის საპროექტო სამშენებლო სამუშაოები იწყება. პროექტს სახელმწიფო ბიუჯეტიდან დაახლოებით 25 მილიონი ლარი მოხმარდება. პროექტი ითვალისწინებს სათავე ნაგებობის რეაბილიტაციას, წყლის გამწმენდი ახალი ნაგებობების მოწყობას, რეზერვუარების, მაგისტრალური მილებისა და 60 კილომეტრამდე შიდა ქსელების რეაბილიტაცია მშენებლობას. Ხელი მოეწერა ტენდერში გამარჯვებულ კომპანიას, რომელიც 2025 წლამდე უზრუნველყოფს მთელი ძალენჯიხის, ქალაქ ძალენჯიხის წყლის უზრუნველყოფას, წყლის რეზერვუარები, მათ შორის სათავო ნაგებობების რეაბილიტაცია განახლება და დაახლოებით 60 კილომეტრამდე იმ მილების გამოცვლა და რეაბილიტაციას მოხმარდება. ძალიან მნიშვნელოვანი პროექტია და ამისთვის კიდევ ერთხელ მადლობა მინდა უთხრა პრემიერ-მინისტრ ღარიბაშვილს. ბათუმში ვახტანგ გორგასლის ქუჩის რეაბილიტაცია მიმდინარეობს, სამუშაო პროცესს აჭარის მთავრობის თავმჯდომარე ბათუმის მერთან ერთად გაეცნო. პროექტი ითვალისწინებს Gorgaslis kuchis კეთილმოწყობას მოწყობა სანი აღრის სისტემა დაჭები განახდება დაზიანებული ტროტუარები, ბორდიურები და ველობილიკი. Სამუშაოების ღირებულება 1,600,000 ლარსში ადგენს და მიმდინარე წლის ივნისში უნდა დასრულდეს. Ამავე პროექტის ფარგლებში უკვე დასრულდა ფარნავაზ მეფის ქუჩის რეაბილიტაცია. Აღნიშნული პროექტი ემსახურება გრადი ინფრასტრუქტურის განვითარებას, როგორც საგზაო ინფრასტრუქტურა, ასევე სხვა ინფრასტრუქტურული სამუშაოები აქტიური ტემპებით განხორციელდება ჩვენ ქალაქში, რაც ნიშნულოვნად გააუმჯობესებს ჩვენი თანამოქალაქეებისათვის, როგორც სატრანსპორტო, ასევე საფეხმავლო გადაადგილებას. Აღნიშნული პროექტის ფარგლებში არა მარტო საგზაო ინფრასტრუქტურა, არამედ ველობილიკები, სასეირნო ბილიკები, მწვანე და რეკრეაციული ზონები და სივრცეები მოწესრიგდება. Აქტიურად მიმდინარეობს საგზაო სარეაბილიტაციო სამუშაოები ვახტანგ გორგასლის ქუჩაზე და მის მიერთებებზე. აღნიშნულ ლოკაციაზე უკვე მოეწყო ახალი სანიარო ექსელი, ასევე აიყარა არასაგზაო არასტანდარტული ქვაფენილები და მის ნაცვლად ორფენიანი ასფალტობეტონის საფარის მოწყობის სამუშაოები მიმდინარეობს, შესაბამისად 7-5 სანტიმეტრ სისქეებზე. საერთო ჯამში პროექტის ღირებულებამ შეადგინა 1,600,000 ლარი. დღეს ნინოობა ბოდბის დედათა მონასტერში მომლოცველები საქართველოს სხვადასხვა კუთხიდან წმინდა ნინოს საფლავის მოსალოცად ჩავიდნენ. ბოდბის მონასტერში მეუფე იაკობმა იქადაგა, ბოდბელმა ეპისკოპოსმა ქადაგებისას განაცხადა, რომ საქართველოს სხვისი დღის წესრიგით ვერასდროს იცხოვრებს. ვიღაცები ცდილობენ ხოლმე, რომ უცხოელებმა რაღაცა გითხან და იმათ ჭკუაზე ვიცხოვროთ. Ერთი რამე უნდა ვიცოდეთ. ნებისმიერ ქვეყანაში პირველ რიგში უნდა იყოს გატარებული იმ ერის ინტერესი, იმ ხალხის ინტერესი, ვინც იქ ცხოვრობს. სხვისით დღის წესრიგით ვერასდროს ვერ ვიცხოვროთ. ისევე როგორც სხვა ქვეყნებს აქვს თავის დღის წესრიგი, ჩვენ არ შეიძლება ვინმეს დავაწესებინოთ. მით უმეტეს ქრისტეს ერი ვარ, ღვთისმშობლის ერი ვარ და დედა ნინო არის ჩვენი დედა. Vin unda gvastavos dres, ra unda gavaketod ra ara. Qom tavari ertmaneti sheviqarot. Ar daucamot ertmaneti da imis imedi nu gekneba, drom vigatsa ragatsia sheadgens. Sakartvelostan urtiertoba tu unda qvelas da chvens tu gwinda sopliostan urtiertoba ertmanetan laparaki qvelam unda visavot. Tu shestomebib qos chven viknebit tu isin iknebian, davjdet da ise ulaparakot da tsnari laparakit ertmanetan gaviarot. ჩვენ ვართ დამოუკიდებელი ქვეყანა, თავისუფალი ქვეყანა და თვითონ გვჭირდება თავდაცვის საშუალებებიც, ჩვენ თავს არავის არასდროს არ მესმით და ჩვენ უნდა ვიზრუნოთ იმისთვის, რომ გავაძლიეროთ ჩვენი ქვეყანა. წირვალოცვა დღეს ყველა მოქმედ ეკლესია მონასტერში გაიმართა. სიონის საკათედრო ტაძარში წირვას პატრიარქის მოსაყდრე მეუფე შიე უძღვებოდა წმინდა ნინოს ხსენების დღეს. საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესია წელიწადში 2 ჯერზე იმობს. 1 ივნისს წმინდა ნინოს საქართველოში შემოსვლის დღეს და 27 იანვარს მისი გარდაცვალების დღეს. წმინდა ნინო იყო ნამდვილად ბრძენი ქალწული, რომელმაც მთელი თავისი სიცოცხლე დაუთმო არა მხოლოდ თავისი სულის გადარჩენას, არამედ საქართველოში ქრისტიანობის ქადაგებას და გავრცელებას. ილოცავთ ნინოობის დიდებულ დღესასწაულს და წმინდა ნინოს ლოცვით და მეოხებით უფალმა გაახაროს, გააძლიეროს და გადაარჩინოს და გაამთლიანოს საქართველო. Ახლა კი ვითარება უკრაინაში. რუსეთი უკრაინაში ახალ ფართო მასშტაბიან შეტევას მარტში გეგმავს, როგორც გამოცემა ბლუმბერგი საკუთარ წყაროზე დაყრდნობით წერს. ვლადიმერ პუტინი დარწმუნებულია, რომ ახალი იერიშების შემდეგ ომში გამარჯვებას მოიპოვებს. კიევში თავდასხმების გააქტიურებას არ გამორიცხავენ და დასავლეთს მოუწოდებენ მალე მიაწოდონ დაპირებული ტანკები. რუსეთის პრეზიდენტის პრესმდივნის შემდეგ უკვე საგარეო უწყების ოფიციალურმა წარმომადგენელმა განაცხადა, რომ შეერთებული შტატებისა და გერმანიის მხრიდან უკრაინისთვის ტანკების გადაცემის შემდეგ ნატო რუსეთთან წინააღმდეგობის მონაწილეა. პარალელურად რუსეთი განაგრძობს უკრაინის ქალაქების დაბომბვას, ხოლო დონეცკის ოლქი ფრონტის ხაზზე ყველაზე ცხელ წერტილად რჩება. უკრაინის მართველი პარტიის ხალხის მსახურის დეპუტატი ნიკოლაი ტიშჩენკო ტაილანდში გამგზავრების გამო პარტიიდან გარიცხეს. როგორც ტაილანდში უკრაინის საელჩოს პრესსამსახურის მიერ გავრცელებულ განცხადებაშია ნათქვამი, ტიშჩენკოს 27 იანვარს ბანკოკში უკრაინულ დიასპორასთან შეხვედრა აქვს დაგეგმილი. ის კი უკრაინელმა ჟურნალისტებმა 5 იანვარს დუბაიში ნახეს. როგორც უკრაინული მედია იუწყება, დეპუტატმა ახალი წლის დღეები ძვირადღირებულ კურორტზე მეუღლესთან ერთად გაატარა. შეგახსენებთ უკრაინის ეროვნული უსაფრთხოების ასევე თავდაცვის საბჭოს გადაწყვეტილებით და პრეზიდენტ ზელენსკის განკარგულებით უკრაინელ სახელმწიფო მოხელეებს, მათ შორის დეპუტატებს, საომარ პერიოდში ქვეყნიდან გასვლა ეკრძალათ გამონაკლის მხოლოდ სამსახურებრივი მივლინებები წარმოადგენს. ირანში აზერბაიჯანის საელჩოზე შეიარაღებული თავდასხმის შედეგად ერთი ადამიანი დაიღუპა, ორი კი დაშავდა. Როგორც აზერბაიჯანული მედია იუწყება, თავდამსხმელი დიპლომატიური უწყების დაცვის თანამშრომელი იყო. თეირანის პოლიციის ხელმძღვანელის განმარტებით 50 წლის ბოროტმოქმედი საელჩოში ორ მცირეწლოვან შვილთან ერთად მივიდა. მას თან ჰქონდა ცეცხლსასროლი იარაღი და საელჩოს თანამშრომლებს თავს დაესხა. სამართალდამცველებმა ბოროტმოქმედი უკვე დააკავეს, მომხდართან დაკავშირებით მიმდინარეობს გამოძიება. აზერბაიჯანმა მომხდარი ტერორისტულ თავდასხმად შეაფასა. თეირანის საგამოძიებო უწყება კი აცხადებს, რომ თავდამსხმელს პირადი მოტივი ჰქონდა. დაკავებული დიპლომატიური უწყების შენობაში ორ მცირეწლოვან შვილთან ერთად შევიდა. გამოძიების წინასწარი მონაცემებით თავდამსხმელმა განაცხადა, რომ დანაშაულის ჩადენის მოტივი ოჯახური და პირადი პრობლემები იყო. Ქრონიკაში ახლა რეკლამის დროა, რეკლამის შემდეგ ეთერს ნატა მახვილაძე გააგრძელებს მეგემშვიდობებით. დაგვიბრუნდით, რეკლამა მალე გაივლის. Დასრულეთ პოლარიზაცია კიდევ ერთი გზავნილი პარტნიორებისგან. ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეამ რეზოლუციაში ჩაწერა, როგორ უნდა შესრულდეს ევროპული დავალება. რა შესაძლოა ნაციონალურ მოძრაობაში თავმჯდომარის არჩევნებმა ქართულ პოლიტიკაში პოლარიზაცია დაასრულოს. კანდიდატის სტატუსი კი ქვეყანა ამ წელს შემოდგომაზე ელოდება. მივესალმებით ჩემს პირველ სტუმარს, გირჩის ლიდერს იაგო ხვიჩიას. მოგესალმებით ბატონო იაგო, მადლობა, რომ გამონახეთ დრო და მონაწილეობთ ჩვენს გადაცემაში. Მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის. Დავიწყოთ პირველი შეკითხვით ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეის რეზოლუციას გულისხმობს, სადაც დადებითად შეფასდა საქართველოს გატარებული რეფორმები. Იყო მხარდაჭერაც, იყო შენიშვნებიც. Ძირითადი საყვადური კვლავ პოლარიზაციის მაღალ ხარისხს ეხება. თქვენი აზრით, ვინ უფროა ადრესატი ამ შენიშვნის, ვის ეხება ევროპელების ეს შეშფოთება? ზოგადად პასუხისმგებლობა, ვისაც ეკისრება ქვეყნის მართვაზე, მთავარი შეშფოთების მიღების ობიექტიც და შექების მიღების ობიექტიც ერთი და იგივეა, ეს არის საქართველოს ხელისუფლება. ეს იმას არ ნიშნავს, რომ სხვები ამ პროცესში ანგელოზები არიან, მაგრამ მთავარი ობიექტი ამ შენიშვნების და მთავარი ადრესატიც და მთავარი გამომსწორებელიც და ზოგადად ვისაც შეუძლია რამე შეცვლა ამ თვალსაზრისით არის საქართველოს მთავრობა. Ხო, მაგრამ ჩვენ ხელისუფლება ზოგადად. დიახ, ჩვენ ნახეთ ევროპული დავალების შესასრულებლად, რასაც აკეთებს მმართველი გუნდი, ოპოზიციის პასუხისმგებლობა ამ შემთხვევაში როგორ ნაწილდება, ეს პირადად თქვენ არ გეხება, თქვენ მუშაობთ სხვადასხვა კომისიებში, მაგრამ ამ შემთხვევაში თქვენს კოლეგებზე რა სიტყვით? იცით რა არის, მე იცით რა ოპოზიციის გამამართლებლად და დამცველად ვერ გამოუდგები, ზოგადად მთელი ამ პროცესის განმავლობაში სუშენიშნები მქონდა ოპოზიციის დესტრუქციულობასთან დაკავშირებით, რაც მათ ფაქტობრივად ყველა პუნქტთან დაკავშირებით ქნეს და არათანმიმდევრულობასთან დაკავშირებით, რომელსაც მე იჩენდნენ ამ პროცესში, მაგრამ ხელისუფლებას არანაირი ნება არ გამოვლენია იმისთვის, რომ თუნდაც იმ ხალხთან ემუშავა, რომელმაც გამოხატა მასთან ერთად თანამშრომლობის სურვილი და ამ 12 პუნქტის შესრულებასთან დაკავშირებით ნაბიჯები გადადგა. ხელისუფლება თანაბრად დესტრუქციულად იქცეოდა როგორც ნაცებთან, ისე დანარჩენ ოპოზიციასთან და შესაბამისად ნაცებთან ერთად ისინი არიან უმთავრესი პასუხისმგებლები ამ პროცესში, იმიტომ რომ მაგალითად სახელმწიფოდამცველის პროცესი ავიღოთ. თქვენ თავს გამორიცხავთ მაგალითად, გასაგებია რომ თქვენ იყავით კანდიდატი, მაგრამ თქვენ თავს ზოგადად გამორიცხავთ ამ პროცესში ჩართულობის მხრივ. თქვენთანაც ხომ მიდიოდა მუშაობა, ზოგადად დესტრუქციულად იქცეოდაო მმართველი გუნდი, როცა საუბრობთ, თქვენთან ხო თავს გამორიცხავ, იქიდან გამომდინარე ხო და წარმოიდგინეთ, ჩემთანაც ხო დესტრუქციულად მოიქცა. ვინმე მიცის, რატო არ დაგვიჭირეს მხარი სახელმწიფოდამცველის კანდიდატად? ხო გასაგები იყო, რომ ქართული ოცნების ხარდაჭერის შემთხვევაში ქვეყანას ეყოლებოდა სახელმწიფოდამცველი. რატო არ გააკეთეს ეს? მათ ხო უბრალოდ აიჩემეს, რომ ჩვენი კანდიდატის გაყვანა გვინდა. და თან თქვენს მანამდე რო იცი რა, ჩვენო საერთოდ არ ვასახელებთ კანდიდატსო. სხვამ დაასახელოს და გავიყვანთო და რატო არ გაიყვანეს? მე რატო არ დამიჭირეს მხარი? რატო არ დაუჭირეს სხვა ვიღაცას მხარი? ეს ხო თვითონ ჩააგდეს ფიზიკურად და ეს ხო ვიცი, ასევე სასამართლო რეფორმასთან დაკავშირებით. ჩემი პოზიცია იყო ერთი ძალიან მარტივი, რომ ჩვენ დაგიჭერთ ხარს სასამართლო რეფორმის ქართული ოცნებისეულ ხედვას, თუ ერთ რამეს გაითვალისწინებთ, ერთი პუნქტი იყო ჩვენი გასათვალისწინებელი. რომ ადამიანს კონდეს უფლება მისი საქმე განიხილოს როგორც იმ სასამართლომ რომელსაც ვარეფორმირებთ და არავის არ ჯერა ამის რეფორმირების ასევე განიხილოს ნაფიც საჯულთა სასამართლო თუ მხარეს მოუნდება ეს ნებისმიერ ადამიანს რაც პატიმრება იმუქრება კონდეს საშუალება აირჩიოს ნაფიც საჯულთა სასამართლომ გაასამართლოს თუ ჩვეულებრივმა სასამართლომ ეს არ დათმეს ჩვენ შემთხვევაში. Მე ასე შემიძლია ჩამოვყვე ყველა პუნქტზე, რომელიც არ შესრულდა და გითხრათ, იქ რა არის ხელისუფლების ბრალულობა ოპოზიციასთან ერთად. Მოდით სხვა თემაზე. Დრო შეიძლება არ დაგვრჩეს. Მინდა გითხოთ ევროკავშირის ახლად არჩეულ პრეზიდენტზე, წინიკოქსთან დაკავშირებით, დასავლეთის ბერმა ქვეყანამ და მათ შორის დიდმა ბრიტანეთმა დაუჭირა მხარი. ოპოზიციის ნაწილი კი მას პრორუსულ უწოდებს და რუსულ ხელწერას ხედავს მის არჩევაში. Ამავე კონტექსტში აკრიტიკებენ მართლ გუნდსაც. Რა ლოგიკით ხემძღვანელობს ოპოზიციის ეს ნაწილი, როგორ ფიქრობთ და თქვენი დამოკიდებულებაც რომ გითხრათ წინიკოქსთან მიმართებაში. Მე არ ვიცნობ ამ ადამიანის შემოქმედებას, მე უბრალოდ იმ ინსტიტუციას ვცემ პატივს, რის სათავეშიც ის არის და როცა არ ვიცი ადამიანზე არაფერი და არ შემიძლია რამე დავადასტურო, რაღაცა ცილი დავწამო მას არ მესმის. Ოპოზიციის არგუმენტებიც არ მომისმენია, ნუ ხა მესმის როქში რაღაცა შეიძლება მოწონდეს ან არ მოგწონდეს, მაგრამ არ მომისმენია ზოგადად არგუმენტები ამასთან დაკავშირებით და პირიქით ჩემი აზრით ჩვენ არ უნდა ვიყოთ ის ქვეყანა, რომელიც ჩვენ მეგობრების ან მეგობარი ინსტიტუციის სათავეში მოსულ ადამიანს პრორუსის ძახილით ხდება. მე გავიმიჯნები თუ ვინმე ამას აკეთებს, იქიდან გამომდინარე, უბრალოდ არ მაქვს ინფორმაცია და ძალიან რთულია ისედაც რა ინფორმაციაც არ უნდა გქონდეს, მის სანდოობაში ესე სწრაფად დარწმუნდე და თქვა რომ ვიღაც ადამიანი პრორუსია. მე არ მაქვს ეს ინფორმაცია და ვემიჯნები ოპოზიციაში თუ ვინმე ამბობს. Მომავალი კვირიდან მაგალითად ნაციონალურ მოძრაობას ახალი თავმჯდომარე ეყოლება, თუმცა სანამ აირჩევენ ამ თავმჯდომარეს, ყოველდღიურად ახალ კულმინაციას აღწევს ბრძოლა პარტიის შიგნით. Თქვენი აზრით, იმოქმედებს თუ არა პარტიის ამომრჩეველზე ბრძოლის ის მეთოდები, რომელსაც ჩვენ ახლა თვალს ვადევნებთ, დაწყებული მაგალითად სატელეფონო საუბრების გამოქვეყნებით, დამთავრებული ურთიერთბრალდებებით დღეს საკმაოდ ისეთი სკანდალური განცხადება გააკეთა მუმლაძემ და მელია სახელმწიფოს ღალატში დაადანაშაულა ფაქტობრივად და თქვა რომ მისი ხელდასმით იყო შექმნილი კოალიციების აკრებულოებში გახარიას პარტიასთან. მე ზოგადად გონია რომ ეს არჩევნები და ზოგადად ეს პროცესი ბოლო პერიოდის ნაცმოძრავებაზე აუცილებლად მოახდენს გავლენას. Გავლენაში გულისხმობ იმას, რომ ადამიანები მიხვდებიან, რომ ეს არ არის გამარჯვების პარტია. Ზოგადად არ არის გამარჯვების პარტია და ამ პარტიას არ შესწევს იმის უნარი თვით რეფორმირების, თვით რეგენერაციის უნარი არ შეუძლია. Ანუ არ აქვს. ის არის დამოკიდებული სრულიად ერთ ადამიანზე, მიხეილ სააკაშვილზე, ეს მისი პარტია. და შესაბამისად არანაირ შიდა არჩევნებს ჩემი აზრით. Დიდი გადამწყვეტი როლი ვერ იქნება და ვერაფერს ვერ შეცვლის, იმიტომ რომ ხა წარმოიდგინეთ, რომ არჩევნები ტარდება მიშას პარტიაში. და ფიქრობენ, რომ არჩევნებით გადაწყვიტონ მიშას პარტია ვისი იქნება და ეს პარტია არის მიშასი. მიშა კიდე არის ციხეში და არის პარალიზებული ამ წუთას. ხომ არ გეჩნევათ, რომ მისი ჯანმრთელობის მდგომარეობით ხდება გარკვეულწილად манипуляციაც? იმიტომ რომ ელექტორატი გადაკაჩო. მდგომარეობით პარტიაში ვემგულისხმობ. არ შეკითხვა ვერ გავიგე, ზუსტად ვერ გავიგე შეკითხვა, მაგრამ მე ნებისმიერ შემთხვევაში ვფიქრობ, რომ მიხეილ სააკაშვილის ავამტყოფობის ამბავი არასწორი სტრატეგია ნაცმოძრაობის. მაგრამ თავარი ამოცანა მდგომარეობს იმაში, რომ აი ეს ყველაფერი რაც ახლა ხდება, იქნება თუ არა საკმარისი საქართველოში ოპოზიციურად განწყობილი ელექტორატისთვის, რომელიც აქამდე მიხეილ სააკაშვილს და ნაცმოძრაობას აძლევდა ხმას, იმიტომ რომ ხელისუფლება არ მოწონდა და ამათ დანახვას ყველაფერი ერჩივნა. ეს იქნება თუ არა საკმარისი იმისთვის, რომ ამ ხალხმა გაიხედოს ნაცმოძრაობის გვერდ მიღმაც. იქიდან გამომდინარე, რომ რაც პროცესებს ახლა ჩვენ უყურებთ, ხედავთ იმას, რომ აი ეს არ არის სწორი მიმართულება, რაც მიდის ნაცმოძრაობაში. და ამ მიმართულებით ცვლას ყველასთვის, საქართველოს მოსახლეობისთვის, მიხეილ სააკაშვილისთვის, პარტიული ლიდერებისთვისაც კი, რომელიც ახლა იბძვიან უმჯობესია ის, რომ ისინი არ იყვნენ პლატფორმა ნაცმოძრაობის ირგვლივ გაერთიანებულები და ზოგადად ამ პლატფორმაზე უარი ვთქვა თუნდა. იქიდან გამომდინარე, რომ ეს ამ პლატფორმის კომპრომეტირება ხელისუფლებამ მოახერხა, მათ შორის ნაცმოძრაობის მუშაობის შედეგად, Am partiam ver moaxerxa ver certi gamotsqvis dadzleva 2012 წლის მერე. Მან ვერ შეიმეცნა საკუთარი შეცდომები, რა შეცდომები დაუშვა. Არაფერი წარმოდგენა არ გააჩნია საკუთარ ცოდვებზე და არაპირებს მონანიებას ან არაპირებს ადამიანების დამშვიდებას იმ თვალსაზრისით, რომ აი მომავალში ჩვენ ამას ნამდვილად არ გავიმეორებთ. და წარმოიდგინეთ, რომ ასეთი ცოდვებით დახუნძრული პარტია, რომელსაც არ აქვს უნარი ან მოინანიოს, ან გამოსწორდეს, ან რეფორმირება მოახდინოს, ან რაღაცა გააკეთოს, არის მხოლოდ და მხოლოდ იდეალური მტრისხატი ქართული ოცნების ხელში და ამ მტრისხატით გამოყენებით ქართული ოცნება აგრძელებს როგორც მიხეილ სააკაშვილის პატიმრობას, ასე აგრძელებს ქვეყნის მართვას და აგრძელებს ნებისმიერი აზრის, საწინააღმდეგო აზრის დისკრედიტირებას, იმიტომ რომ აბრალებს რა მას ნაცობას. ჩვენი ამოცანა ახლა არის ის, რომ ეს პარტია როგორც მტრისხატი მოვიშოროთ რაღაცნაირად, ის ძალები რაც არის ნაცმოძრაობაში, ის რესურსი რაც არის ნაცმოძრაობაში, რაღაცნაირად სხვანაირად უნდა კონფიგურირდეს შემდეგი არჩევნებისთვის და ამ ხალხმა სხვა პლატფორმა უნდა იპოვოს პოლიტიკაში მოღვაწეობის გასაგრძელებლად. მე გულშემატკივრობ ამ ადამიანების ნაწილს, რომ ისინი დარჩნენ პოლიტიკაში, მაგრამ მე არ გულშემატკივრობ მათ დარჩენას ნაცმოძრაობის პლატფორმის გარშემო, იმიტომ რომ ნაცმოძრაობა ეს არის ქართული ოცნების პარტია, ჩემი აზრით. ქართული ოცნება იყენებს მას ხელისუფლებაში დარჩენისთვის და ამას უნდა მივხვდეთ, უნდა გავიაზროთ ეს და ეს თავისი პარტია ქართულ ოცნებას უკან უნდა მივუგდოთ. და დანარჩენ ოპოზიციამ უნდა ცადოს. Ai დანარჩენ ოპოზიციაზე მინდა გკითხოთ, 24 თებერვალს ეროვნული მოძრაობა დაანონსა ოპოზიციის ნაწილმა. Რა ტიპის გაერთიანება ეს და დღეს თუ რჩება ზოგადად სივრცე მსგავსი გაერთიანებებისთვის რომ ქუჩაში გამოვიდნენ. Როგორ ფიქრობთ და თქვენ საერთოდ როგორ უყურებთ ვაშაძის ამ წამოწყებას? Რამდენი პერსპექტიულია? Იცით რა არის, მე რო რაღაცის იმედი მქონდეს და ვთქვა რომ აი რაღაცა ეს პერსპექტიული შეიძლება იყოს, უნდა ვიცოდე რომ ორი კაცი მაინც ამხელა გაერთიანებაში, ამდენი კაცი ზის, ორი კაცი მაინც ერთმანეთთან გულწრფელად მეგობრობს, ან გულწრფელი თანამოაზრეა. Ამ სამეულში ვიზებს ლაპარაკობთ, ყველა მიცით, რომ ორი ესეთი კაცი არ არის. Რო გავაფართოვოთ ის იქ ვინც იდგნენ. Აი იქ თქვენ თუ მოძებნით ორ ადამიანს, რომელიც თანამოაზრეა, ერთი მიზანი გააჩნიათ და სინქრონულად, თანმიმდევრულად იბრძვიან ამ ერთი მიზნისკენ, მე შეიძლება დავიჯერო რამე წარმატება, მაგრამ მე რადგანაც ვიცი, რომ საერთოდ იქ არავის ერთმანეთი არ მოწონს, არ დგას ეს პარტია არც იდეებზე, არც გულწრფელობაზე, არც პარტია რა გაერთიანება. მე უბრალოდ გონია, რომ ადგილს იკავებენ, რომ 24-ისთვის დაბევებული იყოს პარლამენტის წინა ტერიტორია და ვინმე სხვამ არ დაასწროს დაანონსება. Ასე ხდება რამდენი წელი ამ ქვეყანაში აქციები და ხედავთ, რომ ამას არანაირი შედეგი არ მოყვება. Მაგრამ არც არაფრის შეცვლა არ გვინდა. Ხო და მე რაღაცნაირად მინდა რომ ამ ქართული ოცნების ამ თამაშიდან, რომელიც არის ახლა ნაცმოძრაობის დატოვება ძირითად ოპოზიციად, მინდა გამოვიდეთ, იმიტომ რომ ეს მიშას პარტიაა, თქვენ მოგეხსენებათ, მაგრამ მიშა ვინაიდან ციხეშია და ამ პარტიას ვეღარ იყენებს, ვეღარ მართავს ეფექტურად, ამ პარტიას ქართული ოცნება დაეპატრონა შინაარსობრივად. Და ეს პროცესი მიმდინარეობს, როგორც არ უნდა დამთავრდეს, ეს ასე აქამდე მივას. Ბატონო იაგო, ბევრი ვისაუბრეთ. ქართულ ოცნება დაპატრონებული ნაცმოძრაობა რა საჭიროა? მაგრამ იცით რა მაინტერესებს ახლა? 7 თებერვალს იხსნება საგაზაფხულო სესია. ერთი რომელიმე ინიციატივა დამისახელეთ, რომელსაც თქვენ დააყენებთ, მაგალითად საგაზაფხულო სესიაზე, რა გეგმები გაქვთ ანუ? Ჩვენ უკვე 12 კანონპროექტი გვაქვს პარლამენტში შეტანილი, რომელიც ყველა ნებისმიერი მათგანი კონკრეტულ ადამიანის უფლებებს და ცხოვრების ხარისხს ეხება, მაგრამ თქვენ შეკითხვაზე გიპასუხებთ ესე. Ამ საგაზაფხულო სესიაზე ორი რამე იქნება ჩვენგან ძალიან პედალირებული და საინტერესოდ მიჩნეული. Ერთი სამხედრო რეფორმა, რასაც აპირებს ქართული ოცნება პარალელურად იმისი, რომ ომი არ გვინდა და ყველას am argumentit იშორებს რომ მათ ომი უნდათ. Ამ დროს იწყებს სამხედრო რეფორმას, რომელიც სინამდვილეში მიმართულია საქართველოს მოსახლეობის წინააღმდეგ ასევე. Ეს იმ პირობებში, როდესაც ამ სამხედრო რეფორმაში ჩვენ ერთადერთი კომპონენტი არ მოგწონს, ჩვენ ერთადერთი კომპონენტის კრიტიკოსი ვართ. და თუ ეს შეიცვლება, ანუ ჩავთვალოთ, ჩვენ აქედან გავიწევით, ანუ არ იქნება ეს ჩვენთვის პრიორიტეტული საკითხი. ეს არის ადამიანების იძულებით წაყვანა სადღაც. Ეს იქნება რეზერვი, ეს იქნება ჯარი თუ ეს იქნება იძულების კომპონენტის მოშორება. ეს იქნება ჩვენი ბრძოლის ერთი მთავარი მექანიზმი, იმიტომ რომ აქეთ გვებრძვიან ამ ნაწილში, ჩვენ წინააღმდეგ გატარებენ ფაქტობრივად სამხედრო რეფორმას, რა არ გამიგია სამხედრო რეფორმას, რა საჭიროებით არ ატარებენ ხალხი, მაგრამ ერთ-ერთ პოლიტიკურ პარტიას ის არა ქვია, წინააღმდეგ ბრძოლის ფარგლებში სამხედრო რეფორმა ჯერ სამყაროში მგონი ასეთი კომპლექსური ბრძოლისთვის იყოს ეს ყველაფერი საჭირო. Თქვენს მიმართ იყოს მიმართული, ანუ ესეთი Ara saciroa, bimartuli ruari amas amboben, amas akanon proiectis autorebi amboben. Შესაბამისად, აქ მეცვერც არ მოვიდგენდით თქვენს ადგილას, უბრალოდ პირდაპირ ვარ ეთქვა ხალხს. მეორე საკითხს რაც შეეხება, რომელიც ასევე ჩვენი მთავარი თემა იქნება, მთელი მარტო ამ სესიაზე კი არა, შემდეგ არჩევნებამდე. ეს არის ის საკითხი, რომელიც ადამიანების გამდიდრებისთვის არის საჭირო ამ ღატა ქვეყანაში. ეს არის ის, რომ დღეს თუ ქვეყნის ტერიტორიის და მისი რესურსების 90 შეიძლება 95%-იც კი სახელმწიფო საკუთრებაა და 5-დან 10%-მდე სარგებლობთ ადამიანები და ამით ცოცხლობთ. ეს არის ჩვენი ქონება. Გვინდა რომ ეს შეიცვალოს პირიქით და ჩვენ გვინდა რომ ის ქონება, რომელიც ერთი საუკუნის წინ ფილიპე მახარაძის მე-17 დეკრეტით ამ ქვეყნის მოსახლეობას წაართვეს, თანაბრად გადაუნაწილდეს ამ ქვეყნის მოსახლეობას. ეს არის ჩვენი გამდიდრების ყველაზე მოკლე გზა. წარმატებებს გისურვებთ საგაზაფხულო სესიაზე და იმედია საპარლამენტო მიკროფონთან ხშირად გიხილავთ. Ეხლა კი მივესალმებით ჩემს მეორე სტუმარს, საპარლამენტო უმრავლესობის წევრს რატი იონათამიშვილს. მოგესალმებით ბატონო რატი და ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. მოგესალმებით ნატა, მადლობას გეტყვით მოწვევისთვის და თქვენის ნებართვით მივესალმებით თქვენს მაყურებელს. მოდით დავიწყოთ მთავარი თემით. ერთ-ერთი მიზეზი, რის გამოც მმართველმა გუნდმა მხარი დაუჭირა ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეის თავმჯდომარედ კვლავ ტინი კოქსის არჩევას. ეს იყო მისი კონკურენტის პოზიცია, რომელიც ეწინააღმდეგებოდა საქართველოს ინტერესებს ხშირ შემთხვევაში. ტინი კოქსი, რომელსაც რადიკალური ოპოზიცია პრორუსს უწოდებს, გახდა კრიტიკის ობიექტი და მასთან ერთად მმართველი გუნდი, რომელმაც მას მხარი დაუჭირა. Სულ ტინი კოქსმა ევროსაბჭოს დეპუტატებისგან მიიღო 175 ხმა, როგორ ხსნით ოპოზიციის ნაწილის თავდასხმას ევროსაბჭოს პრეზიდენტზე. Ბატონი კოქსი არის სტაჟიანი და გამოცდილი პოლიტიკოსი ნიდერლანდებიდან და მნიშვნელოვანი არის, რომ მას მხარი დაუჭირა აბსოლუტურმა უმრავლესობამ. ეხლა რაც შეეხება იმ რადიკალურ ოპოზიციას, ვინც ესეთი ბინძური პროპაგანდით გამოიჩნენ, ეს პირველი არ არის მათი მხრიდან, ანუ თუ მათ არ აქვს ვინმეზე კონტროლი და მათი თანამოაზრე არ არის, როგორც წესი ყველა არის ან რუსეთის აგენტი, ან ყველა არის რაღაც თქვა კაცობრიობის მტერი. ეს არის მათი სიძულვილის ენა და ნარატივი, რომელიც არაერთხელ დაგვინახავს, მაგრამ სინამდვილეში აქ ყველაზე საინტერესო არის მათი დამოკიდებულება ევროპული, ანუ დასავლური ინსტიტუტებისა და ინსტიტუციების მიმართ. და აქაც არ არის პირველი შემთხვევა, როდესაც ისინი ესეთი სიძურვილის კამპანიით გამოდიან. გავიხსენოთ, რას ამბობდა სააკაშვილი ევროკავშირზე, რომ ეს არის იმპერია, რომელსაც კოლონიალური მისწრაფებები გააჩნია. ნაციონალური მოძრაობის ლიდერები სტრასბურგის სასამართლოს უწოდებდნენ ყველაზე კორუმპირებულ სასამართლოს, გვახსოვს და კრემლისგან მართულ სასამართლოს. გავიხსენოთ ნიკა მელია რას ამბობდა ამერიკის ელჩის მიმართ, გერმანიის ელჩის მიმართ რას ამბობდნენ ისინი და ამით ჩვენ კიდევ ერთხელ დავინახავთ, რომ ეს ადამიანები როგორც წესი გამოირჩევიან ევროპული ინსტიტუტებისა და ევროპელი ლიდერების მიმართ სიძულვილის ენით. ერთადერთი რაც აინტერესებთ მათ რაიმენაირად თუ იყვნენ მათი გავლენის ქვეშ და ამ შემთხვევაში იქნებიან მხოლოდ მისაღები. სინამდვილეში ხედავს ჩვენი საზოგადოება ძალიან კარგად, რომ ესენი არიან ფსევდოევროპელები და ერთადერთი რაც უნდათ არის პირადი კეთილდღეობა და ყველა დასკვნას და შეფასებას ამის მიხედვით აკეთებენ. მოდით ევროსაბჭოს თემა რომ ამოვწუროთ. საპარლამენტო ასამბლეის სესიაზე მიღებულ რეზოლუციაში საბჭოს წევრებმა კიდევ ერთხელ დაადასტურეს მხარდაჭერა საქართველოს მიმართ, თუმცა შეშფოთება გამოხატეს არსებული პოლიტიკური პოლარიზაციის გამო. პოლარიზაციასთან დაკავშირებით თქვენ თქვით, მე შესავალშიც საუბრობდით, რომ ნაციონალური მოძრაობის შიდა პარტიული არჩევნები დაასრულებს ამ პოლარიზაციას. Როგორ დაასრულებს, რას გულისხმობთ, რომ გაგვიმართოთ? კი ბატონო, პირველ რიგში თქვენს ნებართვით აღნიშნავ, რომ ეს რეზოლუცია არის უმნიშვნელოვანესი და წინ გადადგმული ნაბიჯი საქართველოს ევროინტეგრაციის გზაზე. აქ არის დადებითად შეფასებული ის რეფორმები, რომელიც უნდა შემოდგომის თვეებში მიმდინარეობდა საქართველოში და ნამდვილად ვფიქრობთ, რომ ეს ერთ-ერთი საფუძველი იქნება, რომ კიდევ უფრო გამყარდეს და გამტკიცდეს დადებითი და პოზიტიური შეფასებები ამ 12 პუნქტის შესრულების ირგვლივ. რაც შეეხება პოლარიზაციას, Ფაქტია, რომ დღეს პოლარიზაცია ქართულ პოლიტიკაში კი არ არსებობს, პოლარიზაცია არსებობს ნაციონალურ მოძრაობაში. Მთლიანად ჩვენ ხედავთ, რომ არის ეს ეგრეთ წოდებული 4 კანდიდატი თავმჯდომარეობის თავის დაჯგუფებებთან ერთად და ერთმანეთში აქვს გაჩაღებული პოლარიზაცია. მეორე მხარეს არის საქმიანი პროცესები და საქმიანი დიალოგი. Შესაბამისად, პოლარიზაცია ავტომატურად ბუნებრივად დასრულდება მას შემდეგ, რაც ნაციონალური მოძრაობა გაქრება ქართული პოლიტიკური ველიდან და ეს პროცესი რომ დაწყებულია და არის შეუქცევადი, ამას ყველაზე კარგად გვიჩვენებს თუნდაც ის სიძულვილი და ის დაპირისპირება, რაც ნაციონალური მოძრაობის შიგნით დარჩენილი კლანების მხრიდან არსებობს ერთმანეთისა. Დიახ, დღეს საკმაოდ სკანდალური განცხადება ვიხილეთ, მაგალითად მულმაძემ დაადანაშაულა მელია და თქვა, რომ ასე ვთქვათ, კოალიცია იყო შექმნილი სხვადასხვა სტრუქტურებში, მაგალითად არა ფორცები მან ისაუბრა მუნიციპალიტეტებთან დაკავშირებით და გახარიას პარტიასთან იყო კოალიცია შექმნილიო. ამ შემთხვევაში თქვენ როგორ ფიქრობთ, რამდენად და ეს ბრძოლის მეთოდები როგორ ფიქრობთ, რამდენად გაამართლებს და რამდენად იქნება სანდო მათივე ამომრჩევლისთვის? Პირველი გახარია რომ გადადგომის დღიდან ნაციონალური მოძრაობის თამაშობდა ჩვენ ამას მაშინათვე აღნიშნავდით და დღეს ფაქტობრივად უკვე ყველა დარწმუნებულია ამაში. Მეორე რაც შეეხება ამ ბრძოლის მეთოდებსაც ნაციონალურ მოძრაობაშია. Მათ ხომეტის უნარი არ გააჩნიათ. Გავიხსენოთ ყველა წინასაარჩევნო კამპანია მოდიოდა მათგან სიძულვილის ენა დაპირისპირება, რადიკალიზაცია და საქმეზე საუბარი არასდროს ყოფილა. ეხლა როდესაც პარტიის შიგნით აქვს თავმჯდომარეობის არჩევნები, უყურებთ რომ არც აქ არავინ არ ლაპარაკობს საქმეზე, აქაც ლაპარაკობენ, რომ ჩემი წინააღმდეგი არის ძალიან ცუდი და მე მასზე უკეთესი ვარ. Აი ამ პრინციპზე ამ მთელი ნარატივი აგებული. მე ვფიქრობ, რომ ეს ძალიან კარგია საბოლოო ჯამში. Უბრალოდ ცოტა გონიწყდება იმაზე, რომ 4-ვე კანდიდატის ერთად არჩევა არ შეიძლება თავმჯდომარეობის პოსტზე, თორემ ეს კიდევ უკეთესი იქნებოდა საბოლოო ჯამში. თავმჯდომარე უფრო მეტი იქნებოდა ამ პარტიაში, ვიდრე წევრი, მაგრამ მეორე მხრივ ეს არის ძალიან კარგი და კანონზომიერი პროცესი, იმიტომ რომ ჩვენ ხედავთ, რომ საკუთარი ამომრჩეველი კი აღარ დარჩა ნაციონალურ მოძრაობას და ისინი დამსახურებულად მიეკანებიან პოლიტიკური უსკურისა. Რა იცვლება მართველი გუნდისთვის ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარის ცვლილებით? Მაგალითად, აქ გკითხავთ ამ საარჩევნო მარათონში როგორ ფიქრობთ, რამდენად აინტერესებთ პარტიის დამფუძნებელი მიხეილ სააკაშვილი? Ეს არის ამ ადამიანებისთვის ნაციონალური მოძრაობის აი ამ ლიდერებისთვის მიხეილ სააკაშვილი, რომ სპეკულაციის საგანია დღეს მხოლოდ და მხოლოდ ამაში არაერთგზის დავწმუნდით. Რაც შეეხება ამ თავმჯდომარეობის არჩევნებით, რა იცვლება? ჩვენთვის არაფერი არ იცვლება. Ერთადერთი აი ეს პროცესი არის საინტერესო, იმიტომ რომ თუ კიდევ ვინმეს ჰქონდა დარჩენილი ეჭვი, რომ ნაციონალური მოძრაობა სხვაგვარი ბუნების და ზნეობრივი პრინციპების პარტია იყო, ვფიქრობ, რომ საბოლოოდ დარწმუნდა ეს რა ღირებულებების მჭყალებში მქონე ადამიანების გაერთიანება, რომ ეს არის კრიმინალური სინდიკატი სინამდვილეში და მას პოლიტიკურ პარტიასთან საკუთარი საქმიანობით არანაირი საერთო არ გააჩნია. Შესაბამისად, აი ამ პროცესს შევაფასებდი ესე და ვიტყოდი, რომ კარგი პროცესი მიმდინარეობს, რომ უკვე ყველაზე სკეპტიკოსი ადამიანიც კი დარწმუნდა, როგორი დაცლილი არის ნაციონალური მოძრაობა ყოველგვარი ღირებულებებისა და პრინციპებისგან. ბატონ რადიკ კასიანოვის განცხადება მინდა გითხოთ აუცილებლად მეორე ფრონტის გახსნის იდეა ისევ აქტუალურია როგორც ჩანს. Როგორ ხსნით უკრაინელი მაღალჩინოსნის მხრიდან მსგავს განცხადებებს, თავდასხმებს? Ფიქრობთ თუ არა, რომ ეს არის საკმაოდ გლობალური ჯაჭვი? Რატომ გეკითხებით, იცით, მაგალითად კონგრესმენმა ადამ კინზიგერმა, რომელიც შეშფოთებულია თუ რატომ უნდა იბარებდნენ კასიანოვს საქართველოს საგარეო უწყებაში, იმის ნაცვლად, რომ საქართველოს ხელისუფლებას რუსეთის ელჩის დაბარება მოსთხოვა. Ზოგადად რამდენად ნორმალურია ეს ფაქტი, რომ კინზიგერმა არ იცის საქართველოში რუსეთის ელჩი რომ არ გყავს. Როგორ ფიქრობთ, რა ჯაჭვია ეს? Პირველ რიგში ეს განცხადება რომ წავიკითხებათ, ბუნებრივი რეაქცია მქონდა, რომ მის ოჯახში იცოდნენ თუ არა, რომ ამ ადამიანს სოციალური ქსელები ჰქონდა. Მეორე მხრივ ძალიან ძიმე სანახავია, რა საკვირველია, იმიტომ რომ ეს ადამიანი ოდესღაც, ოდესაც კონგრესის წევრი იყო, საქართველოსთან მეგობრობის და მხარდაჭერის ჯგუფს ხელმძღვანელობდა და შესაბამისად ცხადია ჩვენთვის ეს პროცესი მნიშვნელოვანი იყო, მაგრამ ფაქტი არის, რომ მის ბიოგრაფიასაც რომ გადავხედოთ, ის დაუპირისპირდა საკუთარ ოჯახს, დაუპირისპირდა და საკუთარ პარტიას და ამის შემდეგ ის მოკვეთილი იქნა ფაქტობრივად რესპუბლიკური პარტიისგან ამერიკაში და დღეს CNN-ის როგორც ჩანს ანალიტიკოსია და ამ განცხადების მერე რანაირი ანალიტიკოსი არის, ამასაც გადავხედავდი, მაგრამ მეორეს ხო ჩვენ ხარია ძალიან დიდი სერიოზულობით უნდა მივუდგეთ იმ მუდმივ ყევების მცდელობებს, რაც ჩვენი ქვეყნის მიმართ რეალურად არსებობს ლოკალური თუ გლობალური ომის პარტიების მხრიდან, რომ ფაქტობრივად თელაი ამ თვეების მანძილზე არ წდება იმის ცდილობები, რომ რაიმენაირად საქართველოს იყოს ჩართული საომარ პროცესებში და ჩვენ ზუსტად ჩვენი გონიურული და ჩვენ ქვეყანაზე და მოსახლეობაზე ორიენტირებული პოლიტიკით ვიცავთ ჩვენს ქვეყანას არეულობისგან, უზრუნველყოფთ ჩვენს ქვეყანაში უსაფრთხოებას და სიმშვიდეს და ეს ყველაფერი გვეხმარება ერთი იმაში, რომ კიდევ უფრო მეტი დასავლური ინვესტიცია შემოვიდეს ჩვენს ქვეყანაში და ამისი მაგალითი იყო თუნდაც დაოსის ფორუმზე საქართველოს პრემიერ-მინისტრის მონაწილეობა და მეორე მხრივ საქართველოს მნიშვნელოვანი როლი დაიკავოს ევროკავშირის ენერგოუსაფრთხოების პროცესში, რისი და დადასტურებელი მაგალითიც იყო გასული წლის ბოლოს ბუხარეთში დადებული მრავალხრივი ხელშეკრულება. ეს არის ჩვენი ვალდებულება და ჩვენ ამ საქმეს უპირისპირებთ ლოკალურ და გლობალურ ომის პარტიებს. 24 თებერვალს ოპოზიციის ნაწილი ემზადება აქციისთვის. აქციის ორგანიზატორების განცხადებით ეროვნული მუხტის გაღვევა შეკრების მთავარი მოტივი. თქვენ რა იდეას ხედავთ აქციის ირგვლივ გაერთიანებულ ჯგუფებში და რამდენად აქვს საზოგადოების მობილიზების რესურსი ამ ოპოზიციურ გაერთიანებას, როგორ ფიქრობთ? პირველი ეროვნულ გამანთავისუფლებელ მოძრაობას კი არ ირქმევენ, არამედ არქმევენ. გამოვიდნენ ეს ადამიანები და დაირქვეს ესეთი ხმამაღალი სახელი, ეს უკვე ნიშნავს იმას, რომ ისინი ფიასკოსთვის არიან განწირულები, მაგრამ მეორე საინტერესო არის რა, რომ ამ ეგრეთ წოდებული მოძრაობის ლიდერები სინამდვილეში ღირებულებებისა და იდეების ირგვლივ კი არ არიან გაერთიანებული. მათ საერთო აქვთ რუსულ რუბლებში. ეხლა რუსულ რუბლების ინტერესებით და რუსულ რუბლებთან დაამხანაგებული ადამიანების მოძრაობას რა პერსპექტივა შეიძლება გააჩნდეს ჩვენს ქვეყანაში ძალიან კარგად ვიცით. ესენი არიან ის პოლიტიკოსები, რომელთა რეიტინგები ჯამში 1%-საც ვერ ცილდება. ასე რომ მე ვფიქრობ, კარგია გამოვიდნენ ესეთი ხმამაღალი განცხადებები და ანონსონ ესეთი აქციები, ჩვენ საზოგადოება შეცდომაში ვერავინ ვერ შეიყვანს. ჩვენმა საზოგადოებამ ზუსტად იცის ვინ არის გულწრფელი, ვის ადარდებს საკუთარი ქვეყანა და ვის ადარდებს ფსევდო პოლიტიკური ინტერესები. გასაგებია. ძალიან დიდი მადლობა ბატონო რატი გადაცემაში მონაწილეობის. ამ დროისთვის ასეთი იყო მოვლენათა განვითარების ქრონიკა. ვრცელ საინფორმაციო გამოშვებას დაელოდეთ 8 საათზე. მე კი გემშვიდობებით და საინტერესო უქმნებს გისურვებთ.